ეთერში თითქოს თავიდან ვისწავ ყველაფერს რეკლამის შემდეგ მივესალმებით ჩვენ მაყურებელს და ისევ რეკლამაზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ის სფეროა, რომელსაც განსაკუთრებულად ჭირდება ორიგინალური იდეები და სწორედ ამ იდეების აღმოჩენაზე და მათ განვითარებას მიეძღვნა თვის ბოლო დღეები ბათუმში 24-27 სექტემბერს ჩატარდა ფესტივალი EdBlexi, რომელიც ქართული და უკრაინული მხარის ორგანიზებით გაიმართა და თემასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები არიან დავით ჯიპლაძე, რეჟისორი და მელი ბაღდავაძე, პროდიუსერი და კოორდინატორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში ვისაუბროთ, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს რეკლამის დროს გავარკვიეთ, რომ მართლაც ისეთი შედეგი დასრულდა და ესეთი მოლოდინს გადააჭარბა, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი იყო ისე ჩაფიქრებული, როგორც გამოვიდა რეალურად ასე იყო. კი, EdBlexi TV-ის advertising-ისთვის, ჩვენი კომპანიისთვის 4 მაგად წარმატებული აღმოჩნდა, რადგან გავიმარჯვეთ 4 ჯილდო მოვიგეთ. დევიდი, ჩამოგვეთლის სა ჯილდოებს. არა, ჯერ პირველ რიგში თვითონ ეს რო ჩატარდა საქართველოში ძალიან თვითონ ამის მნიშვნელობაზეც ვისაუბრეთ. როგორ რეალურად რა უნდა ჩატარებულიყო? მე მგონი მზად იყო უკვე ეს ქვეყანა იმისთვის, რომ უკვე არ ვიცი თუ ატყობ, მაგრამ ბოლო ამდენი წელში უკვე დაიწყო რაღაც კრეატიული რაღაც ხარისხიანი რეკლამების წარმოება ამ ქვეყანაში და იყო დრო იმისთვის, რომ ეს რამოდენი რეკლამი აღიარონ და აი ვიცი დახიან რომ არ არის საჭირო დააჯილდოვი ვიღაცა რომ კარგი რაღაც აკეთოს, მაგრამ ვინ ამბობს ამას? ერიკეს მე მგონი უნდა ჯილდო ნებისმიერ შემთხვევაში და სტიმულია. კი და დიდი მოტივაციაა რომ თქვა თუ ამ წელს არა რომ ნახე ვიღაცა ჯილდოვდება და ამიტომაც მოდი რაღაც კარგი ქნა შემდეგი წელს. მე მომავალეთ. კი კი და ძალიან ინდუსტრიას მოტივირებს და წინ წელს. მე შევედეს როცა სივცესავსი რეკლამით და რაც უფრო ხარისხიანი იქნება რეკლამა, ჭრა არ გახდება შენთვის ტრაგედია, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რომ უყურებ რაღაც გადაცემას ან ფილმს და რეკლამის ჭრა არის ხოლმე ცოტა ტრაგიკული მომენტი, რომ შეიძლება დავისრულებ. და როდესაც რეკლამა შეიძლება იყოს მართლა ხელოვნების ნიმუში და სულ დამაზია ლაპარაკი და ამას ემსახურება ეს ფესტივალი. შემთხვევები რომ მართლაც ეს არ იყოს მხოლოდ როგორც დათომოს ძალიან მოსაწყენი, არამედ რაღაც სხვა აზრი და გამოსახულება სხვანაირი იყოს ამ შემთხვევაში, ბეროთ უფრო მარტივი სტრაფად გადის ის დროც. რეკლამა მნიშვნელოვანი არის, რომ რეკლამა საერთოდ რეკლამა ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით რეკლამაში, რომელიც თვითონ ხელოვნება გახდა უკვე რეკლამა. და სწორედ რეკლამაში რაღაც აღმოჩენები მე კლიპებში გადავიდა, ფილმებში გადავიდა, ესე იგი ამ ინდუსტრიამ განავითარა ვიზუალური მხარე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ როგორც პროდიუსერს იქნებ ამ რამ მიიღო ჯილდოები და კიდე რა იყო თქვენს ფესტივალზე. ფესტივალზე წარდგენილი ჰქონდა რამდენიმე ჩვენი მნიშვნელოვანი კლიპი, ზოგადად ჩვენი რეკლამა ყოველთვის ცდილობთ რა ყოველს გავაკეთეთ ისეთი რომ იყოს განსხვავებული, გამორჩეული, ზუსტად თქვენ როგორც ახსენეთ რომ არ იყოს მოსაბეზრებელი, არ იყოს რაღაც დროის კარგვა, თუნდაც როცა რეკლამის ჭრას უყურებ და ნერვების სამშრალი რაც თავარია. სამი მიმართულება იყო, ხო? ეს იყო საგანმანათლებლო, ერთი კონკურსი, რომელშიც ასევე სხვადასხვა მიმართულება იყო, ეს იყო ვიდეო კონტენტი, ასევე დიზაინი თუ არ ვწდები და მესამე საუკეთესო იდეა, რომელიც ალბათ ჯერ არ განხორციელებულა თუ უკვე განხორციელებული პროექტების, უკვე განხორციელებული. კი, ყველაფერი უკვე. ჩვენ ქონდა უმეტესად ვიდეო კონტენტის მიმართულება. და ის რომელიც აღმოჩნდა ძალიან წარმატებული და რომელიც ჯური იყო უმეტესად უცხოელები რა, ძალიან წარმატებული ხალხი, სხვადასხვა რამოდენიმე ადამიანი დავასახელეთ. სახელები ერთი იყო მაიკლ კონრად, არის ეგეთი ადამიანი, ვინც არის ბერლინის კრეატიული სკოლის კრეატიული ბერლინ სკოლ ოფ კრეატივ ლიდერშიპს პრეზიდენტი არის, ძალიან დიდი რაღაცაა და ეგ იყო ჩამოსული და სხვებიც ძალიან თან სხვადასხვა კანამი ბრაზილიიდან, მე მგონი იყო უკრაინა, ბულგარეთი, თურქეთი, აი ძალიან ეკლექტიკური ისე ჯური იყო და მაკიდან ქართული მხრიდან იყო ჟიურის წევრი. ერთი იყო ბიბი ასათიანი, Winforces რომადგენენ. კი, კი. სუცხრა იყო, მე მგონი. და რომ ეს ადამიანები არიან, რომელთა შეფასებაც ბუნებრივია, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც რეკლამის შემქმნელები. კი, თან ესეთი ადამიანები გაფასებენ და ეგეთი ადამიანები გაქებენ, ეგ უკვე რაღაცა სხვა სპანის შეშნას, ხო? და ჩვენთვის და რაც აღმოჩნდა ძალიან წარმატებული იყო ერთი კამპანია, რაც გავაკეთეთ სუის კაპიტალისტვის, სიჩქარე მნიშვნელოვანია. სუის კაპიტალი არის მაკრო საფინანსო ორგანიზაცია, სადაც
აძლევენ სტრაფ სესხებს რა. და ჩვენ მოვფიქრეთ ეგეთი ისა რომ მოდი შევადაროთ როგორ ცხოვრებაში ზოგადად სიჩქარე მნიშვნელოვანი რაღაცა არის რა. მეტად დღევანდელობ. ესე იგი თქვენ ისეთი რეკლამა გააკეთეთ პრინციპში დაღუპეთ ხალხი ხო სესხებს აიღებს. ძალიან მოიწონეთ ხო და ძალიან ისეთი არ ვიცი სიტყვები გითხრას რომ masterpiece და perfect და რაღაცა ეგეთები და ჩვენ რაღაცა იყო კონკრეტული კრიტერიუმები და ეს კრიტერიუმები თქვენობილია რის მიხედვითაც გაფასებდნენ ჟიურის წევრები. ეგრე უნდა დააკმაყოფილოს სარეკლამო კამპანია. პირველ რიგში უნდა იყოს ეფექტიურია თქმა უნდა, კრიეტიული, აი ზოგადად მართლა ის თვითონ მარტო საქართველოსში არა, სოფლიოში რეკლამა უკვე იწლება ესე ცუდი სიტყვა რა, რომ იმდენად რაოდენობა ბევრია, რაღაც სტატისტიკა ამერიკაში შვიცი, რაღაც 500 მეტ რეკლამას ხედავ დღეში. და უკვე ამის მესეჯები რომ მოდის ყველა რაღაცა შეხოთ ძალიან საპასუხისმგებლოა, როდესაც აკეთებ რეკლამას და რატო? იმიტომ რომ საერთოდ არის ეგეთი სტატისტიკა რომ სოფლიოში დახარჯული ფულის 10% რაც რეკლამაზე იხარჯება კაც დედამიწაზე მშიერი ადამიანი არ იქნებოდა, ამიტომ ხარისხს ვითხოვთ რეკლამას ვინც აკეთებს იმ კომპანიებისგან, იმიტომ რომ მართლა არანორმალური ინდუსტრიაა, რომელიც არაფრით არ ჩამოვარდება თუ მეტი არ არის კინოინდუსტრიის თანხებთან დაკავშირებით, როგორც ვიცი მე სტატისტიკით. დღეს როგორი კონკურენცია ქართულ სარეკლამო ბაზარზე? შეფასებაც საინტერესო. კი, უკეთესი ვიდრე წინა წელს. მაინც არ ვიცი, დღესაც ჩვენ ვაწობთ, დღესაც ჩვენ გვინდა რომ ცოტა მოვწიოთ ისა, რომ რეკლამა არაა საჭირო იყოს მარტო ინფორმაციული. იმიტომ რომ მარტო ინფორმაციული რეკლამას უკვე აღარ არის ეფექტიური. შენ რომ მოდიხარ და მეუბნები რომ აი ესა მაგ და აი ამ თაფას დაკლებას და რომ ყვირიხარ და რაღაცა, უკვე აღარ შედის თავში ეგა და თუ გინდა რომ მე შევხედო და დავაფასო შენი რეკლამა, უნდა თვითონ კონტენტით უნდა დამოვიწყო რომ რეკლამას უყურებ რა. ვითომ რაღაცა პატარა ისტორია რაღაც ხო გავერთე და ო და ბოლოს რაღაცას მყიდი, აი ეგ უკვე მე მაგას უფრო მივიღებ, მაგრამ თავიდანვე უკვე რეკლამას რო გავს რეკლამა უკვე აღარ ხმარო ეწევა ტელევიზორში ხომ შა ეს სხვა ხმაზე და იყიდეთ გამოავლენ და ალბათ და ძლიერ მხარეებს ხო რა მიმართულებით არ გვიჭირს და რა მიმართულებით გვიჭირს, აი რა არის ყველაზე მეტად რთული ქართველი რეკლამის შემქმნელებისთვის, რაზე უნდა იმუშაონ? ყველაზე ჩემი აზრით ყველაზე რთული არის ის რომ იყო ორიგინალური. რაც ცოტა მესმის. ისე იდეების. ხო, ხო, რომ იმიტომ რომ არის უკვე ბევრი რეკლამა კარგად შესრულებული სოფლიოში და ძალიან მარტივია რომ შეგიძლიათ კაპიფეის გააკეთოთ. ზუსტად და გვაქვს ასეთი შემთხვევები. ეს ის რა მინდა თქვა რომ სწორედ ტექნოლოგიური მხარე უკვე ისეთ დონეზეა რომ აქ შეჯიბრი და ოდნა უკეთესი ოდნა ნაკლები. იდეალი ძალიან ფასეული რაც მინდა რომ აუცილებლად საქართველოში მოხდეს რომ იდეა დაფასდეს რა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 21 საუკუნე არის იდეების საუკუნე და ყველაფერი წება სწორი იდეით რა. სხვადასხვა კოკაკოლამ შეწყვიტა მიუხედავად თავის აი ესეთი ბრენდის ერთი პერიოდი გააკეთეს ექსპერიმენტი და ძალიან მოკლე დროით შეწყვიტა რეკლამა. აინტერესებდა დაიკლებდა თუ არა გაყიდვა და დაიკლო 17%-ით უცებ კოკაკოლის გაყიდვა. ანუ ამიტომ კოკაკოლა ყოველთვის ცნობილია რომ განსაკუთრებულად დიდ ხარჯებს ახმარს რეკლამას და პირველია პეპსის ჯობს ძალიან ბევრი დიდი წინა არის, მაგრამ მაინც უფრო ყველაზე ბევრი და დამოკიდებულებასაც იწვევს. პრინციპში ადამიანები კოკაკოლისაც უყარს დამოკიდებული ხდება. მიუხედავად ამისა რეკლამას არასოდეს არ წყვეტენ. ეხლა რო არ გამოგვივიდეს ამ კონკრეტული კომპანიის რეკლამა, ვისაუბროთ საგანმანათლებლო არ ჩვენ ამ შემთხვევაში სარეკლამო კომპანიის პარკობის დაარაფებს. იმაზე თუ კიდე რომ აი საქართველოს რაც თქო რაც რეალობა არის დღეს, კი არის ცოტა დეფიციტი ორიგინალური იდეების და მაგრამ ეს მარტო არ არის თქო შემსრულებლის ხარეზე. შეგიძლია ბერჯე ყოფილა რომ რაღაც კარგი ორიგინალური იდეას მიაწოდებ ვიღაცას კომპანიას, მაგრამ ეს ცოტა ეშინია რომ ეს რაღაც ახალი მოდი ეს უკვე რაც ვიცი და გაკეთებულია სხვა ქვეყანაში მუშა, მოდი ის გადმოვიყოთ რა და აი ეს ორმხრიანია შემსრულებლის და დამკვეთით რა რომელიც უნდა რა გადავასახელებ, მაგრამ ბოლო პერიოდია ქართულ ბაზარზე, ნუ ამ შემთხვევაში ტელეეკრანს გულისხმობს, რა თქმა უნდა რეკლამა არის მხოლოდ ვიზუალური, არის მასმედიის სხვა საშუალო რადიო, პრესა და ასე შემდეგ. დავაკვირდი ერთ ტენდენციასაც რომ ის კომპანიები რომლებიც გახდნენ ძალიან წარმატებულები
რაღაცნაირად აღარ ხარჯავენ ისეთ თანხებს რეკლამაზე და უფრო იაფასიან რეკლამებს დაბალ ბიუჯეტიან რეკლამებს რაც სამწუხაროა ხო საქართველოში ფიქრობ რომ ეს არასწორი მგონია იმიტომ რომ შეიძლება პროდუქტი გეყიდებოდეს მაგრამ იმეჯობრივი არსი შენი პროდუქტის ყოველდღე აღარ ხარისხიან ირჩებოდეს აი ხედავთ ახლა საუკეთესო ვიდეოს ნომინაციაში გამარჯვებულ რეკლამას ხო ჯვარდეს ჯგუფის მდედრებთან თუმცა როგორც ლიდერს და ბელაც ხშირად უწევს თავისუფლებას დასაცავად დაზვერვაზე წასვლა ფითი სხვა არაპრივილეგირებული მამრი შიმპანზეები სარგებლობენ და ერთ წუთსაც აღარავენ იმ შემთხვევაში თუ ალფა მამრმა შეამჩნია ეს უსაქციელობა თუმცა ესი შემთხვევა არ არის ამაზე გაია. სამდურა ეკუთვნოდა ჯილდო. კი, სამდურა. სხვა თქვენ პროდიუსერს არიგებთ ხომ რეკლამაში? კი, სხვა თქვენ ამ კამპანიაში ვარ. პირველად მოხვდი მაშინ ზოგადად სა რეკლამო სფეროში, როცა ამ რეკლამაში გადამიიღო დეივიდმა. მაკმა აღნიშნა და განვაგრძო საუბარი. კი, შეგიძლიათ. გასკუთვრებას. სხვა საგანმანათლებლო მხარე, ხო მოდი ვისაუბროთ თვითონ ფესტივალის საგანმანათლებლო მხარეზე აი ამ მიმართულებით რა ღონისძიებები ჩატარდა და რა გაკეთდა. აჰა. და გეკვენებოდა რაღაც მასტერკლასები თუ რა განმავლობაში ფესტივალის დაჯილდოების დღემდე მიმდინარეობდა სემინარები. სამ დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი ყავდა ჩამოყვანილი, მართლა ვაფასებ ამას, ძალიან საინტერესო სემინარები იყო რაც თავარია. და ყოველი სემინარის ბოლოს შანსი ქონდა იმის რომ აი ყოველზე მართლა ყოველზე მნიშვნელოვანია ეს სარეკლამო სფეროსთვის მითუმეტეს რომ ყველა სემინარის მერე საშუალება ქონდა რომ აი ერთმანეთთან გელაპარაკოთ თუნდაც ამ სემინარის ხო ვინც კითხულობდა ამ სემინარებს იმასთან გესაუბრათ მოკლედ ძალიან ბევრი კონექშენი შეგეძლო და გამყარებინა და აი ძალიან კარგი იყო ამ იმაში კიდე სემინარებში იყო განხილვა თქო და წარმატებული კამპანიების და რეკლამების სოფლიოში და რატო იყო და რატო რამ გახადა ეს წარმატებული და ზოგადად ძალიან საინტერესო მომსასმელი იყო და ძალიან სანათლებელია. გამანათლებელი. გასართობი ღონისძიებებიც იყო, ხო? ეს უკვე კულტურული პროგრამა იყო ფესტივალის ეს ნაწილი. აქ რა ხდებოდა? ნუ ალბათ ეს იყო თქვენთვისაც ყველაზე სასურველი ნაწილი. რეკლამის და უშ რეკლამა ხო განსხვავებით ფილმისგან არის რაღაც რამოდენიმე წამიანი და ალბათ იქ ფართი იყო, პატარა ფართი, მაგრამ 2 საათიანი კი არა, 3 საათიანი ფართი. მოკლედ როში მაქსიმალური გარტობა. კი, საღამოობით სპეციალურად ჩვენს იმართებოდა სპეციალური ივენთები. ეს უკვე არაფორმალური ნაწილია. მოკლედ მიზანი რაც იყო, რომ გახდეს მნიშვნელოვანი ღონისძიება, სადაც ახალი იდეებზე მუშაობა მოხდება ყოველწლიურად, უკვე და სადაც შეიკრიბებიან ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს უნდა იცნობდნენ, შესრულებულია, შეგვიძლია ესეც ჩავთვალოთ ინჟამების წარმატებებს გესურვებ და ძალიან მადლობა. მადლობა. კი, პირველი იყო ეს და ყოველ წელს მოხდება. რომელიც ძალიან გიხარია, რომ მე მგონი აი ძალიან დიდი რაღაცა იქნება რაც აწევს ამ ინდუსტრიას და გახდის ამ სარეკლამო სფეროს form of art რა ხელოვნების დარგად და სწორედ ამას მივსალმებით დიდი მადლობა მოგზაინებს მადლობა მომავალწელს იმედია კიდევ უფრო ბევრი საინტერესო ნამუშევარი მოვა და უფრო რთული სამუშაო ექნება ჯიურის წევრებს ჩვენ ახლა რეკლამას უნდა დავუთმოთ დრო დავიწყოთ ჩვენ მაყურებელს კი გემშვიდობებით დღევანდელი გადაცემა მე მგონი ძალიან მალე გავიდა შევხვდებით ერთმანეთს უკვე ორ შაბათს ორ შაბათამდე გისურვებთ კარგ და ბედნიერ შაბათ კვირას. ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ. ორ შაბათ შევხვდებით 12-ის ნახევარზე პროვებით.